კაირო 2025 წელი კაცობრიობის ისტორიაში ცოტა ცივილიზაციას მიუღწევია ისეთი მასშტაბის აზროვნებამდე, როგორიც ეგვიპტელებს ჰქონდათ. მათთვის სიცოცხლე მხოლოდ ბიოლოგიური პროცესი არ იყო. იგი გრძელდებოდა სიკვდილის შემდეგაც. და ეს გაგრძელება ეფუძნებოდა კონკრეტულ წესებს, სტრუქტურებს და არქიტექტურას. სწორედ ამ საჭიროებამ წარმოშვა ძველი სამყაროს ყველაზე მასიური ნაგებობები, ყველაზე რთული რიტუალები და ყველაზე დახვეწილი ბალზამირების ტექნოლოგიები. ამბობენ, რომ ეგვიპტური კულტურის ცენტრალური ამოცანა იყო ერთი მიზანი: ადამიანის იდენტობის, სახელისა და სხეულის გადარჩენა დროის ზემოქმედებისგან. ამ მიზნით შეიქმნა პირამიდების სისტემა, სამეფო მოხატულობები, ტაძრები, ქვაში ამოკვეთილი მითოლოგია და საბოლოოდ ისეთი რთული სამარხი კომპლექსები, რომელშიც გარდაცვლილის მოგზაურობა დეტალურად იყო გაწერილი. ამ ფილმში ვნახავთ, როგორ ცდილობდა ერთი ცივილიზაცია უკვდავების მიღწევას არქიტექტურის, რელიგიის, ტექნოლოგიისა და სიმბოლიკის მეშვეობით. გავივლით ძველი და ახალი სამეფოს ძირითად ლოკაციებს. მოგზაურობას ვიწყებთ გიზას კომპლექსიდან, საიდანაც უნდა გავიგოთ, რატომ იგებოდა მსოფლიოს ყველაზე შთამბეჭდავი ნაგებობები არა სიცოცხლისთვის, არამედ სიკვდილისთვის. ვეწვევით ყველაზე ძველ პირამიდას, რომელმაც უნდა გვითხრას, რატომ მოითხოვს უკვდავება ახალ ფორმებს, ახალ სივრცეებს და არქიტექტურულ ენას. ამის შემდეგ გადავინაცვლებთ იქ, სადაც ძველი ეგვიპტის სასწაულებზე ყველაზე დიდი ცოდნა და ვიზუალური მასალა ინახება. მსოფლიოს ყველაზე დიდ მუზეუმში, სადაც გავიგებთ, რატომ არ არსებობდა უკვდავება სხეულის გარეშე და რატომ ვერ გადარჩებოდა სხეული ცოდნის გარეშე. ჩვენი შემდეგი დანიშნულების ადგილი იქნება ძველი თებე, სადაც უკვდავების იდეა თავის ზენიტს აღწევს. ლუქსორის ტაძარში ჩვენ უნდა გამოვიკვლიოთ, რატომ ჩათვალეს ახალი ეპოქის ფარაონებმა, რომ უკვდავება მუდმივი განახლებით მიიღწევა. აქედან გავემართებით ტერიტორიაზე, სადაც ერთადერთი ხელუხლებელი და მსოფლიოში ყველაზე ცნობილი ფარაონ ტუტანხამონის სამარხი აღმოაჩინეს. რათა გავიგოთ, როგორ ცდილობდნენ ფარაონები სხეულისა და იდენტობის გადარჩენას საფრთხის პირობებში. ნილოსის სიკვდილის მხარეს კი ვეწვევით ფარაონ ჰატშეპსუტის ტაძარს, რომლის რელიეფები ყველაზე უკეთ ამტკიცებენ უკვდავების ლეგიტიმურობას. ნილოსის სიცოცხლის მხარეს კი ვნახავთ ნაგებობას, რომელმაც ჩვენს მთავარ კითხვაზე ყველაზე ფართო პასუხი უნდა გააგვცეს. როგორც ცდილობდნენ ეგვიპტელები უკვდავების მიღწევას,
კაცობრიობამ ყველაზე დიდი ნაგებობები ნამდვილად სიკვდილისთვის ააშენა და საერთოდ რეალურია ის წარმოდგენები, რაც აქამდე ვიცოდით ამ ცივილიზაციაზე. ამ მოგზაურობაში ჩვენთან იქნება მსოფლიოს ყველაზე ცნობილი არქეოლოგი და ეგვიპტოლოგი, დოქტორი ზაჰი ჰავასი. BBC, National Geographic, Discovery, Netflix. ჰავასი პრაქტიკულად ყველა მსხვილი საერთაშორისო დოკუმენტური პროექტის ვარსკვლავია. The past is sleeping in the darkness, waiting to be found. Lost to history. პიროვნება, რომელმაც 10 წლეულების განმავლობაში განსაზღვრა, როგორ ხედავს დღეს მსოფლიო ძველ ეგვიპტეს. Egypt has unveiled a significant new archaeological discovery at the famed necropolis of Saqqara near Cairo. ხელმძღვანელობდა გიზას, მეფეთა ველისა და საქარის კვლევებს. მოახდინა ფარაონ ჰატშეპსუტის მუმიის იდენტიფიცირება. მისი ხელმძღვანელობით დადგინდა ფარაონ ტუტანხამონის ჯანმრთელობის პრობლემები და გარდაცვალების სავარაუდო მიზეზი. სწორედ მან გააცნო სამყაროს პირამიდების მშენებლობისა და მუმიებად გადაქცეული სიცოცხლეების სოციალური და ტექნიკური სტრუქტურები. სწორედ ზაჰი ჰავასი იყო ის ადამიანი, ვინც უდიდესი ძალისხმევით დაიცვა ეგვიპტის კულტურული მემკვიდრეობა. ჩართო სამართლებრივი და დიპლომატიური მექანიზმები არტეფაქტების დაბრუნების პროცესში უცხოეთიდან. მე მეფეთა ველზე ორი გაძარცვული სამარხი ვიპოვე, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი აღმოჩენა ლუქსორში, დასავლეთ სანაპიროზე, არის ოქროს ქალაქი. ეს არის უმნიშვნელოვანესი აღმოჩენა, რომელმაც პირველად გვიამბო იმ ხელოსნებზე, რომლებმაც შექმნეს ეს დიდი ცივილიზაცია. ჩვენ ახლა ვმუშაობთ მე-18 დინასტიით დათარიღებულ სამარხებზე, რომლებიც ეკუთვნოდათ იმ მოხელეებს, რომლებიც ახალი სამეფოს ფარაონების დროს მსახურობდნენ. ძველი სამეფო ის ეტაპია, სადაც ეგვიპტე პირველად ქმნის სიკვდილის მართვის ცენტრალიზებულ სისტემას. აქ ჩნდება პირამიდა. არაუბრალოდ სამარხი, არამედ ფუნქციური მოდელი, რომელიც ფარაონის სხეულის დაცვას, მისი სახელის შენარჩუნებას და ღმერთებთან კავშირის განმტკიცებას ემსახურებოდა. პირამიდები, კორიდორები, ტაძრები და მცირე სამარხები ერთიანდება ერთ კომპლექსში, რომელიც ფარაონის მუდმივ არსებობას უზრუნველყოფს. გიზა ამ სისტემის ყველაზე სრულ სახეს გვაჩვენებს. უძველესი სამყაროს 7 საოცრებიდან დღეს მხოლოდ გიზას დიდი პირამიდაა შემორჩენილი. დაახლოებით 4000 წლის განმავლობაში ის იყო ყველაზე მაღალი შენობა. მისი სიმაღლე 157 მეტრია. ის დღესაც ერთ-ერთ ყველაზე დიდ ნაგებობად რჩება. მისი აგება უკავშირდება მეოთხე დინასტიის მმართველის ხუფუს სახელს, რომელსაც ჩვენ დღეს ბერძნული სახელწოდებით ხეოფსის სახელით ვიცნობთ. ხუფუ ეგვიპტეს ძველი წელთა აღრიცხვით 2551-2528 წლებში მართავდა და საკუთარი პირამიდის აგებას თავად ხელმძღვანელობდა. ხუფუს პირამიდა პირამიდად მშენებლობის განვითარების პიკს წარმოადგენს. მიუხედავად იმისა, რომ პირამიდების აგება ხუფუს ეპოქამდე დაიწყო და მის შემდეგაც გაგრძელდა, გიზას დიდი პირამიდა
საუკუნეების განმავლობაში ყველაზე შთამბეჭდავ და რთულად ასახსნელ მონუმენტად დარჩა, რომელმაც 4000 წლების განმავლობაში არ დაკარგა უნარი გამოეწვია მნახველთა გაოცება. რომელ ფარაონს მიიჩნევთ გარდამტეხ ფიგურად, რომელიც აკავშირებს ძველ და ახალ სამეფოებს? ჩემთვის საუკეთესო ფარაონი ძველ სამეფოში იყო ხეოფსი. ახალ სამეფოში კი ამენჰოტეპ მესამე. რატომ? იმიტომ რომ ამენჰოტეპ მესამის პერიოდი ოქროს ხანაა და ის არის პირველი, ვინც რელიგიურ მრწამსში ცვლილება შეიტანა და ისაუბრა ატონზე, რომელიც მზის მიღმა დგას. ის არის პირველი, ვინც რეალურად შექმნა ერთი ღმერთის იდეა და გადასცა თავის შვილს, ეხნატონს. ხეოფსი კი იმიტომ, რომ მან ააგო პირამიდა, რომელზეც ადამიანები 5000 წლის შემდეგაც კვლავ საუბრობენ. საკუთრივ პირამიდის ფორმა არ გაჩენილა ერთ დღეში. მისი საწყისი მოდელი იყო მასტაბა, სწორკუთხა დაბალი სამარხი, რომელიც ძველი სამეფოს ელიტისთვის გამოიყენებოდა. ცვლილება დაიწყო ფარაონ ჯოსერის ეპოქაში, როდესაც არქიტექტორმა იმჰოტეპმა მასტაბების ფენებად დალაგებით შექმნა პირველი საფეხუროვანი პირამიდა. ეს იყო რევოლუცია. პირველად შეიქმნა სტრუქტურა, რომელიც ფარაონის სხეულს არა მარტო იცავდა, არამედ სიმბოლურად მიჰყავდა ზეცაში ღმერთ რასთან გაერთიანებისკენ. შემდგომი ფარაონები ამ ფორმას ასწორებენ, ამაღლებენ და სრულყოფენ. პირამიდების მშენებლობასთან დაკავშირებით უპირველეს ყოვლისა ჩვენ აღმოვაჩინეთ პირამიდების მშენებელთა სამარხები. ეს უმთავრესი და უმნიშვნელოვანესი აღმოჩენაა და ამ აღმოჩენის მიხედვით დადგინდა, რომ მუშები, რომლებიც პირამიდას აშენებდნენ, 10000 იყვნენ. სამარხები ნაპოვნი იქნა სფინქსიდან 1 მილის მოშორებით, სამხრეთით. მე ვიპოვე ისინი. მეორე ასეთივე უმნიშვნელოვანესი აღმოჩენა იყო პაპირუსი, რომელსაც ადგილის მიხედვით ვადი ალ-ჯარფის პაპირუსი ჰქვია. ამ პაპირუსმა ზუსტად აგვიხსნა პირამიდის მშენებლობის პროცესი, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხია, რამ განაპირობა, რომ ეგვიპტის სხვა პირამიდებთან შედარებით გიზას პირამიდები ასეთი სიზუსტითაა აგებული. პირველ რიგში გიზას პლატო მუკატამის ფორმაციის ნაწილია. მისი ქვების პირველი წყება საუკეთესო ხარისხის ქვებია მთელ ეგვიპტეში. სწორედ ამიტომ გიზას პირამიდები უფრო ზუსტია, ვიდრე სხვა პირამიდები. ეგვიპტურ ცივილიზაციას მხოლოდ მონუმენტური მასშტაბები არ გამოარჩევდა. გიზას კომპლექსი არის არქიტექტურული ასტრონომია. ინჟინრული ძალის დემონსტრაცია და პოლიტიკური სიმბოლიკა ერთ სივრცეში. სამივე პირამიდა იდეალურად არის ორიენტირებული მხარეების მიხედვით. გიზას სამივე პირამიდის ნაპირები თითქმის აბსოლუტურად ემთხვევა ჩრდილო-სამხრეთისა და აღმოსავლეთ-დასავლეთის ღერძებს. შეცდომა მხოლოდ 0.5%-ია, რაც დღესაც ურთულესი მისაღწევია. განსაკუთრებით ისეთი ინსტრუმენტების გარეშე, რომლებიც ძველ ეგვიპტეში არ არსებობდა. მეცნიერები ვარაუდობენ, რომ ორიენტაციისთვის ისინი მზისა და ვარსკვლავების მოძრაობას იყენებდნენ. პირამიდები შორიდან ქმნიან დახვეწილ ანისოტროფიას. თითქოს იდეალურად სწორ ხაზზე დგანან. თუ ზემოდან გადავიღებთ ფოტოს, ეს სამი პირამიდა ერთ სიბრტყეზე არ დგას. მაგრამ ნახველის თვალისთვის ის ჩანს ისე, როგორც
ერთ სწორ ხაზზე განლაგებული პირამიდები. ეს გათვლილი ოპტიკური ინჟინერიაა, რომელიც სხვა ძველ ცივილიზაციებში არ გვხვდება. ხუფუს დიდი პირამიდა გეომეტრიული პარადოქსების ცენტრია. ამ ნაგებობას მრავალი უცნაური დამთხება უკავშირდება. მისი პერიმეტრი გაყოფილი სიმაღლეზე თითქმის ზუსტად ემთხვევა რიცხუ პის. პირამიდის კონსტრუქციაში ჩაშენებულია ოქროს თანაფარდობის პრინციპი, მიუხედავად იმისა, რომ მისი ოფიციალური ცოდნა ათასობით წლით გვიან ჩნდება. მისი წონა დაახლოებით 6.5 მილიონი ტონაა. მასალა ათასობით მუშამ მოიტანა დღეში 2.5 ტონა მასის გადაადგილებით. სამი გიგანტური სტრუქტურა. 5 მილიონზე მეტი ქვის ლოდი. გიზას პირამიდათა კომპლექსში ყველაზე მძიმე ქვები დიდი პირამიდის მეფის საგანშია. თითოეული მათგანი დაახლოებით 70-დან 80 ტონამდე იწონის. ეს ქვები მოტანილია ასუღანიდან. თითქმის 800 კილომეტრის დაშორებიდან. 70 ტონა ქვის ბლოკები როგორ მოიტანეს 800 კილომეტრით დაშორებული ადგილიდან. შემდეგ ეს ლოდი როგორ აიტანეს თითქმის 40 მეტრის სიმაღლეზე და ისე ჩამონტაჟეს, რომ ამ ქვებს შორის ქაღალდიც კი ვერ ეტევა. თითოეული მათგანი იმდენად მძიმეა, რომ თანამედროვე ამ წეებსაც კი განსაკუთრებული მომზადება სჭირდებათ. და ეს ყველაფერი 4000 წლის წინ. არც რკინა, არც ბორბალი, არც თანამედროვე ტექნიკა. აბსოლუტური გეომეტრიული სიზუსტე. ამასთანავე ეგვიპტური ქანდაკებები იმდენად სიმეტრიულია, რომ მეცნიერები სერიოზულად ფიქრობენ იმაზე, რომ მათი გამოძერწვა ხელით შეუძლებელია. ამაში ეჭვი შემეპარებოდა საკუთარი თვალით, რომ არ მეხილა ისინი და მათი იდეალური სიზუსტე. ისინი ფიქრობენ, რომ ამის გაკეთება მხოლოდ ლაზერულ ტექნოლოგიას შეეძლო. პირამიდის 4 მხარის ფართობი ფუძის ფართობზე რომ გავყოთ, ტოლობად ფიბონაჩის თანმიმდევრობას მივიღებთ. დამთხვევა თუ რაღაც ცოდნის კვალი, რომელიც ჩვენთვის დაკარგულია. რაც უფრო მეც ვიგებთ ამ სტრუქტურებზე, მით ნაკლებად გავს ეს პრიმიტიულ მშენებლობას. და ამ კითხვასთან იწყება თეორია, რომელმაც საუკუნეების განმავლობაში ადამიანებს მოსვენება არ მისცა. იქნებ ეს ცოდნა არ იყო მხოლოდ ადამიანური. უცხო პლანეტელები? თუ პრეისტორიული ცივილიზაცია, რომელიც არამიწიერ ცოდნას ფლობდა. მესამე პირამიდა აშკარად განსხვავდება მასშტაბებით. ეს პირამიდა, რომელიც გიზაში დამარხულ ერთ-ერთ ფარაონს, მენკაურას ეკუთვნის, სამ ძირითად პირამიდას შორის უმცირესი იყო. ის დაახლოებით 2490 წელს აშენდა და სიმაღლეში 65 მეტრი იყო.
ეს გახლავთ ზუსტად ის გრანიტი, რომელთაც პირამიდა იყო დაფარული. ეს მოდიოდა ასუანიდან და მთლიანად მისი პერიმეტრი და გარეკანი იყო დაფარული აი ამ ძვირფასი გრანიტით. ეს მხოლოდ მენკაურას პირამიდაზეა დღეს შემორჩენილი და ხეფრემის პირამიდის გარკვეულ ნაწილებში. ხუფუსა და მენკაურას პირამიდების გვერდით მომცრო პირამიდების ჯგუფია. მეცნიერები ვარაუდობენ, რომ ისინი ფარაონების ცოლებმა ააგეს. ამიტომ ისინი დედოფლების პირამიდების სახელითაა ცნობილი. გიზას სამივე პირამიდა საოცრად ჰგავს ორიონს ვარსკვლავთშორისი კონფიგურაციით. ეს დამთხევა იმდენად მაღალი სიზუსტისაა, რომ ზოგიერთ მკვლევარს ეჭვი აქვს სპეციალურად გაკეთდა თუ არა ეს ასტრონომიული სიმბოლოს სახით. ორიონი ასოცირდებოდა ღმერთ ოსირისთან, სიკვდილსა და ხელახლა დაბადებასთან. პირამიდის თითოეული ქვა განსხვავებულია. ეს იმას ნიშნავს, რომ მშენებლობა იყო არა მასობრივი კოპირება, არამედ ინდივიდუალური ინჟინერია. ყველა ქვა და აბსოლუტურად ყველა დეტალი იყო სპეციალური, გამოთვლილი და ინდივიდუალური. სანამ ფარაონის ცხედარს პირამიდაში მოათავსებდნენ, მანამ საკულტო ადგილებს მოატარებდნენ ხოლმე და ერთ-ერთი ასეთი საკულტო ადგილი გახლავთ აი ეს მზის ტაძარი და შემდეგ მიდიოდა პირამიდის მახლობლად არსებულ სპეციალურ ადგილში, სადაც ასევე მას დაასვენებდნენ. საინტერესო არის ის, რომ ზუსტად აი ამ ადგილამდე მეცნიერები ვარაუდობენ, რომ მოდიოდა ნილოსის ერთ-ერთი ტოტი და ნავით მოჰყავდათ ფარაონის ცხედარი. აი იმ ტერიტორიაზე ზუსტად აღმოჩენილი არის 5 ორმო, რომელიც გათხარეს და აღმოაჩინეს 5 ნავი. ერთ-ერთი მათგანი იმდენად საუცხოოდ არის შემონახული, რომ დღეს ის ეგვიპტის მთავარ მუზეუმშია გადატანილი. ეს ნავი 43 მეტრია სიგრძეში დაახლოებით და 1200 ნაწილისგან შედგება. მუზეუმში პირველად გამოიფინება ახლახან აღდგენილი უნიკალური ძეგლებიც, როგორიცაა ხუფუს მეორე მზის ნავი და ხუფუს დედის, დედოფალ ჰეტეფერის კოლექცია. ხუფუს მზის ნავი ძველი სამეფოს ეპოქის ერთ-ერთი ყველაზე შთამბეჭდავი არტეფაქტია. ყველაზე მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ ამდენი ხნის განმავლობაში თითქმის 4600 წელი გავიდა მას შემდეგ და ის ისევ პირვანდელი სახით არის შემონახული. სიგრძე დაახლოებით 43 მეტრია, რაც სრულფასოვან რეალურად ნაოსნობისთვის ვარგის გემად აქცევს. დამზადებულია ლიბანური კედრის ხისგან. ეს მასალა იმპორტირებული იყო და ძვირფას რესურსად ითვლებოდა. გემი აღმოაჩინეს დაშლილ მდგომარეობაში, 1200-ზე მეტი დეტალის სახით, რომლებიც საგულდაგულოდ იყო დალაგებული. ის ლურსმნების გარეშეა აგებული. მისი დაფები ერთმანეთთან დაკავშირებულია ბაწრებითა და ხის საკეტებით. ეს ტექნოლოგია ეგვიპტური ნაოსნობის მაღალ დონეზე მიუთითებს. ხუფუს მზის ნავი პრაქტიკულად სრულად შემონახული უძველესი გემია მსოფლიოში. მისი რესტავრაცია წლების განმავლობაში მიმდინარეობდა. მაგრამ შესაძლოა სრულიად მოსალოდნელი კითხვა გაგიჩნდეთ. ის ხომ ხისაა? აქ რა უნდა? რომელი ხის მასალა უძლებს 4500 წელს? მარტივად რომ ვთქვათ, როდესაც იესო დაიბადა, ხუფუს მზის ნავი უკვე 2500 წლის იყო.
იგი უკვე უძველესი იყო მაშინაც კი, როდესაც ახალი ეპოქა იწყებოდა. მისი გადარჩენა განაპირობა ზუსტად დაგეგმილმა სამარხმა გარემომ და ბუნებრივმა პირობებმა. ნავი მოთავსებული იყო სპეციალურად გათხრილ ქვის ორმოში, რომელიც ზემოდან მასიური კირქვის ბლოკებით იყო ჰერმეტულად დალუქული. შიგნით პრაქტიკულად არ აღწევდა ტენი, არ არსებობდა ჰაერის ცირკულაცია, არ ვითარდებოდა მიკროორგანიზმები და ვერ ხვდებოდნენ მწერები. ასეთი იზოლირებული სივრცე ქმნიდა სტაბილურ მიკროკლიმატს, რაც ხის კონსერვაციისთვის გადამწყვეტი ფაქტორია. უდაბნოს კლიმატი მინიმალური ნესტით გამოირჩევა და მისი პრაქტიკული არსებობა გახდა ნავის გადარჩენის ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი. დიდი პირამიდის შიდა სტრუქტურა დღემდე კვლევის ობიექტია. 2023 წელს სკანირების ტექნოლოგიებმა გამოავლინა 25 მეტრის სიგრძის ფარული კორიდორი, რომელიც 10 წლეულების განმავლობაში უცნობი იყო. კიდევ რამდენიმე ცარიელი სივრცის არსებობაა ცნობილი, რომლის დანიშნულება ასევე დღემდე უცნობია. გიზას დიდი პირამიდის შიდა დაგეგმარება პირველივე ნაბიჯიდან აჩვენებს, რომ ეს ნაგებობა მხოლოდ სამარხი არ ყოფილა. ვიწრო დახრისკენ მიმართული დერეფანი, რომელსაც ზემოდან 1000-ობით ტონა ქვა აწვება, აშკარად მიანიშნებს, რომ ეგვიპტელი ინჟინრები ქმნიდნენ რთულ ინჟინრულ კონსტრუქციას. შესასვლელი პირამიდის ჩრდილოეთ კედელზე მდებარეობს. უძველესი ხანის მწერლის თანახმად, კირქვის კედელში საიდუმლო ხაფანგის კარი იყო გაკეთებული. ახლა შევდივართ მეფის კამერაში. ეს კამერა ქვემოთ ჩადის და გახლავთ მთლიანად ასვანიდან ჩამოტანილი გრანიტით აგებული. ახლა შევდივართ დიდ გალერეაში და ამ გალერეას უზარმაზარი რაოდენობის და წონის ქვები აქვს ზემოდან. მისი დანიშნულება რეალურად უცნობია, მაგრამ მეცნიერები ვარაუდობენ, რომ აქ იყო ერთგვარი ხაფანგის სისტემა და ასევე ლოდების რამდენიმე წყება, რომელიც ამ გალერეას კეტავდა. დიდი პირამიდის კიდევ ერთი სავალცრება სავენტილაციო სისტემაა. თავდაპირველად ითვლებოდა, რომ ისინი მხოლოდ სიმბოლურ ან რიტუალურ დანიშნულებას ატარებდნენ. თუმცა თანამედროვე კვლევები აჩვენებს, რომ ისინი რეალურად უზრუნველყოფენ ჰაერის ცირკულაციას. რის გამოც კამერა გადაჭარბების გარეშე ინარჩუნებს სტაბილურ ტემპერატურულ გარემოს. საინტერესოა, რომ კორიდორების მიმართულება ასტრონომიულადაცაა გათვლილი. ჩრდილო-სამხრეთ მიმართულებები ვარსკვლავთა პოზიციას მიყვება. აღმოსავლეთ-დასავლეთი კი მზის მოძრაობას, რაც ჰაერის მიწოდებასთან ერთად რიტუალურ მნიშვნელობასაც იძლევა. დიდი გალერეის გავლის შემდეგ იწყება ყველაზე დაცული ზონა. მითებისგან განსხვავებით, აქ არ არის ლაბირინთების უსასრულო ქსელი. ყველა გზა ერთ ადგილს უერთდება მეფის სამარხს. მეფის სამარხი მეტად უბრალოა. აქ არ გვხვდება არც იეროგლიფები, არც კედელზე წარწერები. ეს იყო მისი სიმშვიდის სამყოფელი, შესაბამისად არ უნდა ყოფილიყო გადატვირთული მსგავსი გრავიურობით. სწორედ ასეთი უბრალო სამარხიდან უნდა დაედო მას არადიული და მშვიდი სამყოფელი. აკლდამიდან მუშები და ქურუმები მეფის პალატასთან დაკავშირებული შახტით გამოვიდნენ და გრანიტის ფილებით პალატისკენ მიმავალი გზა ჩახერგეს. სარკოფაგი ერთიანი გრანიტის მასივიდან არის ამოჭრილი. მისი ზომები კორიდორების ზომებს ოდნავ აღემატება, რაც მიუთითებს
რომ იგი აქ უნდა მოეთავსებინათ პირამიდის შიდა სივრცის აგებამდე. ეს ფაქტი კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს იმას, თუ რამდენად ზუსტად იყო დაგეგმილი თითოეული ნაბიჯი. მეფის სამარხის სარკოფაგიდან გადანა შეუძლებელია. ვინაიდან სარკოფაგის სიგანე ოდნავ მეტია ამ გასასვლელზე. შესაბამისად ეს იმას ნიშნავს, რომ სარკოფაგის ირგვლივ იგებოდა პირამიდა. მეფის პალატის თავზე 5 დამხმარე პალატაა განლაგებული, რომლებიც მეფის პალატაზე დაწოლილ სიმძიმეს აწონასწორებენ და მთელ ნაგებობას სიმყარეს მატებენ. გრანიტის ერთ-ერთ ლოდზე ხუფუს სახელია აღბეჭდილი, სხვა ლოდებზე კი პალატის მშენებელთა სახელები. მისი სიგრძე სიგანეს ზუსტად 2-ჯერ აღემატება. ეს პირამიდა ეკუთვნის კაცს, რომლის შესახებაც ჩვენ ძალიან ცოტა რამ ვიცით. მის შესახებ წერილობითი წყაროები თითქმის არ გვაქვს. ძველი ეგვიპტელებიც მასზე დიდად არაფერს ამბობენ. გვაქვს ბერძნული წყაროები, განსაკუთრებით ჰეროდოტეს ტექსტები, სადაც იგი მას ძალიან მკაცრ მმართველად მოიხსენიებს, მაგრამ სინამდვილეში გარკვეული მეცნიერების რაოდენობა ამას არ ემხრობა. ძიების მთავარი დილემა ის არის, რომ ჩვენ არ ვიცით მართლაც იყო თუ არა ეს სამარხი გამოყენებული. ხუფუს მუმია აქ არასოდეს აღმოჩენილა. არ ვიცით წაიღეს, თუ საერთოდ დაუკრძალავად დატოვეს. პირამიდა აშენდა როგორც უდიდესი სამეფო ნეკროპოლისი, მაგრამ თვითონ მეფის კვალი შიგნით არ ჩანს. არსებობს კიდევ ერთი უცნაური ფენომენი. ხუფუს ეგრეთ წოდებული პატარა ქანდაკება რეალურად მხოლოდ 7.5 სანტიმეტრია. ეს არის ქანდაკება, რომელიც ერთადერთია ხუფუს ქანდაკებებს შორის. სხვა ქანდაკებები არ არის ნაპოვნი. პირამიდა კი 146 მეტრია. ანუ ჩვენ ვცდილობთ მივყვეთ კაცს, რომლის რეალური ფიზიკური დადასტურება წვრილ ობიექტებშია, ხოლო მისი არქიტექტურული გამოსახვა თელს ჰორიზონტს ფარავს. ეს კონტრასტი ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან საიდუმლოებად რჩება. Dynasty 4 როგორც იცით, მეოთხე დინასტიის ეპოქა ეგვიპტის ისტორიის ყველაზე მნიშვნელოვანი პერიოდია, რადგან სნეფრუს ხეოფსის მამის დროიდან ამ დინასტიის დასასრულამდე ეგვიპტელებმა 6 მილიონი ქვა გადაზიდეს. ეს აჩვენებს, რომ ეკონომიკა და პოლიტიკური ვითარება მართლაც სტაბილური იყო და სწორედ ასე შეძლეს მათ ასეთი პირამიდის აგება. And that's really how they can build a pyramid like this. მისი შვილის ხეფრენის პირამიდაც მამის კვალს აგრძელებს. თვალში მოსახვედრია, რომ თავისი სიდიდით მეორე პირამიდა მან მამის პირამიდის გვერდით ააგო. მას ალბათ უნდოდა ხაზი გაესვა მამასთან სიახლოვისთვის, რადგან შესაძლოა არ იყო კანონიერი მემკვიდრე. ეგვიპტური ტრადიციის მიხედვით ტახტზე მისი ძმის ჯედეფრას შვილი უნდა ასულიყო. მიუხედავად დინასტიური დაპირისპირებისა, იდეოლოგიურად ხეფრენი ჯედეფრას ხაზს აგრძელებს, რადგან ის ასევე ეძახის თავს რას ვაჟიშვილს. ამიერიდან ეს ფრაზა ფარაონის ტიტულატურის მეხუთე და უკანასკნელი შემადგენელი ნაწილი ხდება ეგვიპტის ისტორიის ბოლომდე. ხეფრენის პირამიდასთან ერთად დგას დიდი სფინქსი. მსოფლიოში უძველესი მონუმენტური ქანდაკება, რომელიც თავისი მდებარეობიდან გამომდინარე თითქოს მთელი კომპლექსის მცველად არის წარმოდგენილი. ხეფრენის სფინქსი ამ ტიპის ქანდაკების უძველესი ნიმუში და ძველი სამყაროს ყველაზე დიდი ქანდაკებაა.
მე-18 დინასტიიდან მოყოლებული, როდესაც სფინქსი ჩამოყალიბდა როგორც ხორის ადგილობრივი საკულტო სახე, მას ეთაყვანებოდნენ და მის წინ არსებობს ასევე უძველესი მზის ტაძარი, სადაც ხდებოდა ეს საკულტო რიტუალები. მაგრამ სფინქსი ყოველთვის ასეთი ფორმით არ იყო წარმოდგენილი, როგორცაც ჩვენ ახლა ვხედავთ. გარკვეული დროის განმავლობაში ის მთლიანად ქვიშით იყო დაფარული და მის ადგილას მხოლოდ თავი მოჩანდა. მისი რეალური აღმოჩენა და გაწმენდა მხოლოდ მე-19-მე-18 საუკუნეების მეცნიერებმა შეძლეს და მას შემდეგ ჩვენ ვხედავთ მას ისეთს, როგორც ახლა კადრშია. ხეფრენის პირამიდა შეიძლება მრავალ საიდუმლოს მალავდეს. განსაკუთრებით კი სახელგანთქმული ჩანაწერების დარბაზი. ამ ეტაპზე ხელმძღვანელობ არქეოლოგთა ჯგუფს ინგლისიდან. იცით, მანამდე პირამიდაში კარები ვიპოვე. ახლა ამ წელს უკვე გვყავს ჯგუფი, რომელიც მუშაობს ამ ადგილზე. ჩვენ აღმოვაჩინეთ ორი მნიშვნელოვანი სიცარიელე. ერთი 30 მეტრის სიგრძისაა, დიდი გალერეის ზემოთ, ხოლო მეორე სიცარიელე არის მეორე განსასვენებლის ჩრდილოეთ შესასვლელის უკან. ასევე კიდევ ერთი დერეფანი ვნახეთ, მთავარი შესასვლელის უკან. თებერვალში ვაპირებთ გავარკვიოთ, როგორ შევიდეთ ამ სიცარიელეში და ვგეგმავთ ამის პირდაპირ ეთერში ჩვენებას ყველასთვის, რათა ყველა მიცოდეს, რომ პირამიდების შესახებ დასამალი აღარაფერია. მაგრამ იმისთვის, რომ პირამიდების საიდუმლოში უფრო ღრმად ჩავიდეთ, უნდა მოვინახულოთ მსოფლიოს პირველი პირამიდა. ჯოსერის პირამიდამ არქიტექტურისა და ინჟინერიის ისტორიაში უდიდესი ტექნოლოგიური ნახტომი შეიტანა. იგი არა მხოლოდ პირველი ეგვიპტური პირამიდაა, არამედ პირველი პირამიდა მსოფლიოს ისტორიაში. იგი დღემდე დგას 4000 წელზე მეტი ხნის შემდეგ და წარმოადგენს ადამიანის მიერ შექმნილ უძველეს ქვის შენობას. იმჰოტებმა გადაწყვიტა შეიქმნა ნაგებობა, რომელსაც მსოფლიოში ანალოგი არ ეყოლებოდა. მან საუკუნეების განმავლობაში არსებული ტაძარ მასშტაბების სისტემა ერთმანეთზე დაადო და შექმნა სრულიად ახალი კონსტრუქცია, საფეხუროვანი პირამიდა. მიუხედავად იმისა, რომ პირამიდის მშენებლობის პროცესის შესახებ არ არსებობს ოფიციალური ჩანაწერები, ისტორიკოსები ვარაუდობენ, რომ მას მრავალწლიანი შრომა და ასობით მუშის ძალისხმევა დასჭირდა. პირამიდა აშენდა ფარაონ ჯოსერისთვის. მისი მმართველობის შესახებ დეტალური ცნობები არ შემორჩენილა. თუმცა ცხადია, რომ ამ ეპოქაში ეგვიპტეში დაიწყო მასშტაბური, ინოვაციური სამშენებლო პროექტები, რომელთა უმეტესობას სწორედ იმჰოტეპი ხელმძღვანელობდა. ახალ სამეფოში ბევრი წყევლა ეხებოდა სახელის გაქრობას. უძველესი ეგვიპტური რწმენით, თუ შენი სახელი დაიკარგებოდა, სული ვერ იარსებებდა სამუდამოდ. ამიტომ ზოგჯერ წარწერა იყო ასეთი. ყველაფერი რაც შენ ხარ, დაინგრევა ქვის ნატეხებად. შენი სახელი დაიკარგება წყნარი ქარის მსგავსად. შენი სული შთანთქმული იქნება ნილოსის ტალახში. ჯოსერის საფეხუროვან პირამიდაში არ არის ნაპოვნი ისეთი პირდაპირი ლიტერატურულად ჩამოყალიბებული წყევლის ტექსტი, როგორიც მოგვიანებით გავრცელდა ახალი სამეფოს ეპოქაში. მაგრამ აქ არის უფრო ღრმა და დამაინტრიგებელი რამ. ჯოსერის პირამიდა ეგვიპტური სამარხის ყველაზე ადრეული მონუმენტური ფორმაა. მაშინ მათ არ სჭირდებოდათ სიტყვიერი მუქარა. მუქარა გამოიხატებოდა ვიზუალურად და, რა თქმა უნდა, არქიტექტურულად. ჯოსერის პირამიდის ქვეშ
აღმოჩენილია კილომეტრზე გადაჭიმული ცრუ ოთახები, ლაბირინთები და კედლები. თუ აქ ადამიანი შევიდოდა, ის იქედან ცოცხალი ვერ გამოვიდოდა. აუცილებლად დაიკარგებოდა. შესაბამისად, ეს იყო არამატერიალური წყევლა. ჯოსერის პირამიდა სიმაღლეში 62 მეტრს აღწევს. თავისი ეპოქისთვის ეს იყო ყველაზე მაღალი ნაგებობა, რომელიც მკვეთრად გამოიყურებოდა ბრტყელი უდაბნოს ფონზე. ფარაონის გარდაცვალების შემდეგ მისი სამარხი მოათავსეს პირამიდის ბირთვში, ღრმად ცენტრალურ ნაწილში. მის მახლობლად აღმოაჩინეს 40,000-მდე ქვის ქილა, რომელზეც პირველი და მეორე დინასტიების ფარაონთა სახელები იყო ამოტვიფრული. მეცნიერები დღემდე ვერ პასუხობენ კითხვას, რატომ იყო საჭირო ეს რაოდენობა. ეს ნეკროპოლი, რომლის სახელით სიტყვასიტყვით მკვდრების ქალაქს ნიშნავს, სოფლიოში ერთ-ერთი უდიდესი სამარხული კომპლექსია და 10 კილომეტრზე მეტ ტერიტორიას მოიცავს. ჯოსერის პირამიდა არ იყო ერთადერთი ობიექტი, რომელიც ამ უდაბნოში მარტო იდგა. მას გარს ეკრა უზარმაზარი ქალაქის კომპლექსი, თავისი ტაძრებით, შენობებით და ქრუმების სადგომებით. ასევე აქ არის აღმოჩენილი უზარმაზარი ნეკროპოლისი. აი ამ ადგილს გარს ეკრა 10 მეტრიანი გალავანი სიმაღლეში და მთლიანად ტერიტორია იყო დაახლოებით 40 ჰექტარი და ამ გალავანს ჰქონდა 13 ცრუ კარი, რომლისგანაც ერთ-ერთი იყო ნამდვილი. მე-18 საუკუნეში ტექნოლოგიური პროგრესის ფონზე ეგვიპტე ფართო ყურადღების ცენტრში მოექცა. თანამედროვე ეგვიპტოლოგიის დასაწყისად ითვლება ნაპოლეონ ბონაპარტის მიერ ეგვიპტეში შეჭრა. ფრანგი ლიდერი იქ მივიდა მეცნიერთა ჯგუფთან ერთად, რომლებმაც შეისწავლეს ძველი ეგვიპტის კულტურა. ის, რაც მათ აქ იხილეს, შემდგომში მთელ სამყაროს გააოცებს. მუმიები ამ ტერიტორიაზე თანამედროვე არქეოლოგიური გათხრების პროცესშიც აღმოჩნდება ხოლმე. მაგრამ როდესაც ეს ნეკროპოლისი პირველად გათხარეს, მათ ადამიანების მუმიებთან ერთად იპოვეს კიდევ რაღაც ძალიან უცნაური, რომელიც მათ ძალიან ანცვიფრებდა. ეს იყო წარმოუდგენელი და დაუჯერებელი რაოდენობის მუმიფიცირებული ცხოველები. 8 მილიონი მუმიფიცირებული ძაღლი. მხოლოდ ერთ მასიურ სამარხში 4 მილიონი ფრინველი, კატები, ნიანგები, თევზები, ბაბუინები. მუმიფიცირებული კატები იმდენად გავრცელებულ წყვენს წარმოადგენდა ეგვიპტური ღმერთებისადმი, რომ დაახლოებით 3000 წლის წინ ადამიანებმა მათი გამრავლება დაიწყეს. მეცნიერთა შეფასებით, ძველმა ეგვიპტელებმა ჯამში 70 მილიონამდე ცხოველის მუმიფიცირება მოახდინეს. ახალი კვლევების თანახმად, კატების მოშინაურებაში მნიშვნელოვანი როლი შეიძლება სწორედ ძველ ეგვიპტელთა მსხვერპლშეწირვის რიტუალებმა ითამაშა. მუმიფიცირების პროცესი 70 დღე გრძელდებოდა. ქრუმებს არა მხოლოდ ზუსტი რიტუალები და ლოცვები უნდა სცოდნოდათ, რომელიც თითოეულ ეტაპს ახლდა თან. არამედ ადამიანის ანატომიის დეტალური ცოდნაც სჭირდებოდათ. პროცესის პირველი ნაბიჯი იყო ყველა იმ შინაგანი ორგანოს ამოღება, რომელიც სწრაფად ლპებოდა.
ტვინი გამოჰქონდათ გრძელი, მოკაუჭებული ხელსაწყოების ცხვირიდან ფრთხილად შეყვანით. ეს ძალზედ სახიფათო ოპერაცია იყო, რომელსაც ადვილად შეიძლებოდა დაემახინჯებინა სახის სტრუქტურა. შემდეგ ისინი მუცლისა და გულმკერდის ორგანოებს იღებდნენ. მხოლოდ გული რჩებოდა თავის ადგილას, რადგან ეგვიპტელები მას ადამიანის არსების და გონების ცენტრად მიიჩნევდნენ. კუჭი, ღვიძლი, ფილტვები და ნაწლავები თავსდებოდა სპეციალურ ქილებში, რომლებიც დღეს კანოპურ ქილებად იწოდება. ეს ქილები მუმიასთან ერთად ინახებოდა. შემდეგ ბალზამირების ოსტატები მთელს სხეულს აშრობდნენ. ამისათვის სხეულს შიგნით უდებდნენ ნატრონს, განსაკუთრებული სახეობის მარილს, რომელსაც ძლიერი გამოშრობითი თვისებები ჰქონდა. როდესაც სხეული მთლიანად გამოშრებოდა, ნატრონის ტომრებს შიგნიდან იღებდნენ და ზემოდან მსუბუქად რეცხავდნენ. შედეგად რჩებოდა ძალიან გამომშრალი, მაგრამ მაინც ამოსაცნობი ადამიანის ფორმა. იმისათვის, რომ მუმია კიდევ უფრო ცოცხალს დამსგავსებოდა, ჩავარდნილ ადგილებს ტილოთი და სხვა მასალით ავსებდნენ. თითოეულ მუმიას 100 იარდის სიგრძის თეთრეული სჭირდებოდა. ქურუმები განსაკუთრებული სიფრთხილით ახვევდნენ გრძელ ზოლებს. ზოგჯერ თითოეულ თითს და ტერფის თითსაც ცალ-ცალკე. მიცვალებულის დასაცავად შეფუთვებს შორის დებდნენ ამულეტებს და ზოგიერთ ზოლზე ლოცვებსა და მაგიურ სიტყვებს წერდნენ. რამდენიმე ფენად სხეულს ცხელ ფის წაუსმევდნენ. შემდეგ კვლავ აგრძელებდნენ გახვევას. ბოლოს ქურუმები საბოლოოდ ანსაცმელს, სახვევის დიდ ფენას ადებდნენ და მას თეთრეულის ზოლებით ამაგრებდნენ. ამით მუმია სრულდებოდა. მიუხედავად იმისა, რომ სამარხზე მუშაობა ხშირად პიროვნების სიკვდილამდე დიდი ხნით ადრე იწყებოდა, ახლა უკვე მკაფიობადები არსებობდა. ამიტომ ხელოსნები, მუშები და მხატვრები სწრაფად მუშაობდნენ. სამარხში უნდა მოხვედრილიყო ყველაფერი, რაც ადამიანს სჭირდებოდა საიქიო ცხოვრებაში. მაგიური პროცესის მეშვეობით ყოველივე ზემოთხსენებული რეალურ საგნებად იქცეოდა, როცა გარდაცვლილს დასჭირდებოდა. დაკრძალვის ფარგლებშიც მღვდლები სპეციალურ რიტუალებს ასრულებდნენ სამარხის შესასვლელთან. ყველაზე მნიშვნელოვანი იყო რიტუალის სახელწოდებით პირის გახსნა. მღვდელი სპეციალური ხელსაწყოთი ეხებოდა მუმიის სხეულის სხვადასხვა ნაწილებს. ხსნიდა იმ ნაწილებს, რომლებიც სიცოცხლეში შეგრძნებებს აღიქვამდნენ და რომლებიც საიქიოში კვლავ საჭირო იქნებოდა. მხოლოდ ამის შემდეგ თავსდებოდა მუმია კუბოში და კუბოების კომპლექსში. და სამარხის შესასვლელი ჰერმეტულად ილუქებოდა. ასეთი რთული და დეტალური დამკრძალავი პრაქტიკა რეალურად შეიძლება მიანიშნებდეს იმაზე, რომ ეგვიპტელები სიკვდილით იყვნენ შეპყრობილნი, მაგრამ საქმე რეალურად პირიქითაა. მათ სიცოცხლე უყვარდათ ძალიან და სწორედ ამიტომ ზრუნავდნენ ასე განსაკუთრებით სიკვდილზე. რეალურად მათ სიცოცხლეშივე საოცარი და ფანტასტიკური ცხოვრება ჰქონდათ და სწორედ ეს იყო მიზეზი, რომ ისინი ცდილობდნენ სიცოცხლის შემდეგაც იგივე დარჩენოდათ. და მაინც ამ ხელა რესურსს ისინი მხოლოდ მათივე წარმოდგენით უკვდავების მისაღწევად ცდილობდნენ, თუ პირამიდები გაცილებით უფრო მეტ საიდუმლოს ინახავს, ვიდრე ეს ერთი შეხედვით ჩანს. მოსაზრება, რომ ძველ ეგვიპტური პირამიდების ქვეშ მიწისქვეშა ქალაქი იმალება, ექსპერტებს შორის დაპირისპირების საგანი გახდა.
იტალიელ მკვლევართა განცხადებით, ხეფრენის პირამიდის ქვეშ მათ აღმოაჩინეს გიგანტური ვერტიკალური შახტები, რომლებსაც სპირალური კიბეები აქვს შემოხვეული. მიწისქვეშა გზები კი კიდევ უფრო დიდ სიღრმეში მიდის. პიზის უნივერსიტეტის პროფესორმა კორადო მალანგამ და მისმა ჯგუფმა რადარული პულსების გამოყენებით შექმნეს მიწისქვეშეთის მაღალი რეზოლუციის გამოსახულებები. მათი აზრით, ისინი შეიძლება პირამიდების საყრდენებია. რადგან სხვა მხრივ, პირამიდები შეიძლება მიწაში ჩაძირულიყო. მიუხედავად იმისა, რომ ეს კვლევა სატელიტური რადარის ტექნოლოგიის გამოყენებით მოხდა, მეცნიერები მას მაინც სკეპტიკურად უყურებენ და პასუხს კითხვაზე თუ რამდენად გაზვიადებულია ეს ამბავი წლები დასჭირდება. მაგრამ ყოველი თეორია, რაც არ უნდა მომხიბვლელი იყოს, ერთ კითხვას ვერ გაურბის. თუ ეს ცოდნა არ იყო ადამიანური, სად არის მისი კვალი? არც ერთი უცნობი თონი, არც ერთი უცხო მასალა, არც ერთი ტექნოლოგიური ნარჩენი, რომელიც ამ ეპოქას არ ეკუთვნის. პირიქით, გიზას პლატოს ირგვლივ აღმოჩენილია მუშების დასახლებები, სამედიცინო მკურნალობის კვალი. ისინი არ იყვნენ მონები. ისინი იყვნენ ადამიანები, რომლებმაც იცოდნენ, რას აშენებდნენ. დიდი პირამიდის სამხრეთით მდებარე სამარხები ძალიან მნიშვნელოვანია. ეს აღმოჩენა ამტკიცებს, რომ პირამიდების მშენებლები იყვნენ ეგვიპტის მაცხოვრებლები და ისინი არ იყვნენ მონები. მონები რომ ყოფილიყვნენ, მათ არასოდეს დაგრძალავდნენ პირამიდების ჩრდილქვეშ. მონები რომ ყოფილიყვნენ, ისინი ვერანაირად ვერ მოამზადებდნენ თავიანთ სამარხებს მარადიულობისთვის, ისე როგორც ფარაონები და დედოფლები. მინდა გითხრათ, რომ სინამდვილეში პირამიდა იყო ეროვნული მშენებლობა. ეგვიპტის სამხრეთსა და ჩრდილოეთში თითოეული ოჯახი მონაწილეობდა პირამიდის მშენებლობაში. გზავნიდნენ ან მუშას, ან საკვებს, რათა ფარაონს დახმარებოდნენ. ამიტომ უნდა უარყოთ ხალხში გავრცელებული ყველა თეორია. თითქოს პირამიდები უცხო პლანეტელებმა ააგეს. არსებობს კი რაიმე მტკიცებულება? არა, ეს ყველაფერი ხალხის შეთხზულია. როდესაც ჯო როგანთან ჩავწერეთ პოდკასტი, მას სჯეროდა, რომ უცხო პლანეტელებმა ააგეს პირამიდები, მაგრამ მე მაქვს მტკიცებულება. ჩვენ გვაქვს ყველა მტკიცებულება, რომ ეგვიპტეში მცხოვრები 3 მილიონი ადამიანი მონაწილეობდა პირამიდის მშენებლობაში. როდესაც საჰარას უდაბნოში დგახარდა, აი ამ ხელა ნაგებობებს უყურებ, ბუნებრივია, იჩნდება ერთი კითხვა: რატომ შექმნა კაცობრიობის ერთ-ერთმა ყველაზე ძველმა ცივილიზაციამ ამ ხელა ნაგებობები სიკვდილისთვის? მაგრამ აქვე ჩნდება ასევე ძალიან საინტერესო კითხვა: როგორ შეძლეს საერთოდ მათ ეს? დღეს მეცნიერები რამდენიმე ფაქტს ვარაუდობენ და თითოეული მათგანი გვაჩვენებს თუ რამდენად ამბიციური იყო ეს ცივილიზაცია. ჩვენ დავადგინეთ, რომ ეგვიპტელები მიწაზე ხაზავდნენ კვადრატულ საძირკველს, რომლის სიგრძე თითქმის 200 მეტრი იყო. ან 230 მეტრი. ამის შემდეგ ისინი ჭრიდნენ მთლიან კლდეს და პირამიდის საძირკველს აკეთებდნენ, არა ცალკეული ქვებისგან, არამედ 8 მეტრიანი მთლიანი კლდისგან. ამის შემდეგ აღმოვაჩინეთ, რომ ხეოფსის პირამიდის ასაშენებლად საჭირო ყველა ქვა მოჰქონდათ პირამიდის სამხრეთით 300 მეტრის მანძილიდან. ყველა ქვა მოჰქონდათ მეორე პირამიდიდან აღმოსავლეთით, 300 მეტრის დაშორებით მდებარე კირქვის კარიერიდან. ამის შემდეგ მათ მოაწყვეს პანდუსი. პანდუსი საჭირო იყო ქვების გადასაზიდად. ჩვენ მოვიპოვეთ ამის მტკიცებულებაც. აღმოვაჩინეთ ამ პანდუსის კვალი, რომელიც ქვის კარიერიდან გადაჭიმული იყო მთავარი პირამიდის სამხრეთ-დასავლეთ კუთხემდე. ვიცით, რომ მუშები მოდიოდნენ სამუშაო ადგილზე. ისინი დაყოფილები იყვნენ ჯგუფებად. ზოგი ქვებს ჭრიდა დიორიტისა და კაჟის ხელსაწყოებით. ზოგი ქვებს აპირკეთებდნენ დიორიტის ბურთებით. სხვებს ხის სასრიალოებით ქვები აქონდათ პანდუსზე.
პირამიდის გარშემო მათ ჰქონდათ გარე პანდუსი. ძველ ეგვიპტეში ვერტიკალური აწება პრაქტიკულად არ გამოიყენებოდა. 70 ტონა ქვის ბლოკი კი არ აწიეს, აცოცეს. ყველაფერი კეთდებოდა დახრილი სიბრტყით, რამპით. 70 ტონა არ უდრის 70 ტონას ვერტიკალურად დახრილ სიბრტყეზე. დახრილ სიბრტყეზე ძალის მოთხოვნა მკვეთრად მცირდება. 5-8 გრადუსი დახრა სრულიად საკმარისია. ფიზიკა მარტივია. რაც უფრო გრძელია რამპი, მით ნაკლები ძალაა საჭირო. ლაიდენის უნივერსიტეტის მიერ ექსპერიმენტულად დამტკიცებულია, რომ 20-25 ადამიანი თავისუფლად ეკაჩება 2-3 ტონას. მაშასადამე 70 ტონას 400-დან 500-მდე ადამიანი დასჭირდებოდა. როცა პირამიდა დასრულდებოდა, ამ პანდუსს ანგრევდნენ. ეს არის ყველაზე გავრცელებული და მარტივი თეორია. სწორ გრძელ პანდუსს იყენებდნენ, რომ ეს პირამიდები აიგოთ. პანდუსი მიბჯენილი იყო პირამიდაზე, მაგრამ თუ პანდუსს იყენებდნენ ამ შემთხვევაში, ერთი კითხვა ჩნდება. რამდენად დიდი უნდა ყოფილიყო პანდუსი, რომ ამხელა პირამიდა აიგო? მეცნიერები ვარაუდობენ, რომ პანდუსი თავად პირამიდაზე უფრო დიდი იქნებოდა. ზოგი მეცნიერი კიდევ უფრო შორს მიდის. ისინი ამტკიცებენ, რომ ეგვიპტელებმა შესაძლოა გამოიყენეს გეოპოლიმერული ტექნოლოგია. ანუ ქვის ხელოვნური მასა, რომელიც ადგილზე მზადდებოდა და ფორმებში ისხმებოდა. თუ ეს მართლაც ასე იყო, მაშინ ჩვენ გვიწევს აღიარება, რომ ძველი სამყარო გაცილებით უფრო განვითარებული იყო იმაზე, ვიდრე გვგონია. ჩვენმა ყველა აღმოჩენამ გააბათილა არსებული თეორიები იმის შესახებ, რომ პირამიდები თითქოს აგებულია უცხო პლანეტელების მიერ. დავადასტურეთ, რომ ისინი აგებულია ეგვიპტელების მიერ. არ არსებობს არავითარი დაკარგული ცივილიზაცია. ადამიანები ოცნებებში არიან, მაგრამ ეგვიპტოლოგებმა, მათ შორის მეც, გიზაზე გათხრებით და ყველა იმ აღმოჩენით, რომელიც გავაკეთეთ, პირველად მივიღეთ პირამიდების შესახებ ასეთი ღრმა ცოდნა. თუმცა უახლესმა კვლევებმა ისტორიის უდიდესი საიდუმლო შესაძლოა საბოლოოდ უკვე ამოხსნა. მეცნიერებმა ეგვიპტეში აღმოაჩინეს მდინარე ნილოსის დიდი ხნის წინ დამარხული ტოტი, რომელიც ერთ დროს 30-ზე მეტი პირამიდის გასწვრივ მიედინებოდა. ამით პოტენციურად ამოიხსნა საიდუმლო იმისა, თუ როგორ გადაჰქონდათ ძველ ეგვიპტელებს ქვის მასიური ბლოკები ამ მონუმენტთა ასაგებად. ახალი კვლევის მიხედვით, დინარის 64 კილომეტრის სიგრძის ტოტი, რომელიც გიზას პირამიდების კომპლექსთანაც გაედინებოდა, უკვე 1000 წლეულებია უდაბნოს ქვიშის ქვეშაა ჩაფლული. დინარის არსებობამ უნდა ახსნას, რატომ არის აგებული 31 პირამიდა ერთ ხაზზე. ამჟამად არასტუმართმოყვარე უდაბნოს ზოლზე. ეს ზოლი ძველი ეგვიპტის დედაქალაქ მემფისის სიახლოვეს მდებარეობს. მკვლევართა საერთაშორისო ჯგუფმა თანამგზავრული რადარული ვიზუალიზაციით მოახერხა დინარის ტოტის სახელად აჰრამატის რუკაზე დატანა. ისინი ვარაუდობენ, რომ დაახლოებით 4200 წლის წინ ერთ დროს ძლიერმა მდინარემ სასტიკი გვალვის გამო ქვიშით დაფარვა დაიწყო. ეს იმაზე მიუთითებს, რომ მდინარე საკვანძო როლს ასრულებდა
პირამიდების უზარმაზარი საშენი მასალებისა და სამუშაო ძალის ტრანსპორტირებაში. მდინარეემ ასევე უნდა ახსნას ისიც, რატომ არის აგებული პირამიდები სხვადასხვა ადგილებში. მდინარის კალაპოტი და დონე დროთა განმავლობაში იცვლებოდა და შესაბამისად მეოთხე დინასტიის ფარაონებს მე-12 დინასტიის ფარაონებისგან განსხვავებული არჩევანი უნდა გაეკეთებინათ. ფართობზე, რომელსაც დიდი პირამიდა იკავებს, 200 ჩოგბურდის მოედანი დაეტევა. ნაპოლეონმა თავისი ლაშქრობების დროს სპეციალურად გამოთვალა სამივე პირამიდის მასა და ქვის ბლოკების რაოდენობა და აღმოჩნდა, რომ ეს მასა და რაოდენობა მთლიანად საფრანგეთის გარშემო 30 მეტრის სიმაღლის და 30 სანტიმეტრის სისქის კედლის ასაგებად იქნებოდა საკმარისი. პირამიდის ზედაპირს თეთრი კირქვით ფარავდნენ, რომელიც კაიროს აღმოსავლეთით მდებარე მუქატამის მთებიდან მოჰქონდათ. დღეს კირქვის საფარისგან თითქმის აღარაფერია დარჩენილი. ასევე საჰარას პირამიდებში აღმოაჩინენ მნიშვნელოვანი ჩანახატები. ერთ-ერთზე მუშებს მიაქვთ პირამიდიონი. სამარხების კედლებზე ამოვიკითხეთ, რომ ქვა, რომელსაც პირამიდის მწვერვალზე ადგამდნენ, მოოქროვილი იყო. კედლის რელიეფურ ნახატებში მეორე სცენა ასახავს მოცეკვავე ქალებს. პირამიდის დასრულებას ქვეყანა ფარაონთან ერთად ზეიმობდა. მწვერვალზე წვეტიანი ქვის დადგმა ნიშნავდა, რომ პირამიდა დასრულებული იყო. რაც უფრო მეტ მტკიცებულებას ვხედავთ, მით ნაკლები ადგილი რჩება იმისთვის, ვინც ზემოდან უნდა ჩამოსულიყო. იქნებ პრობლემა სხვა რამეშია. იქნებ ჩვენ უბრალოდ არ გვინდა დავიჯეროთ, რომ ეს ყველაფერი ადამიანებმა შეძლეს.